მოგესალმებით მეგობრებო, ჩვენ უყურებთ VGAuto's YouTube არხს, მე გივიკო ვარ და როგორც შევთანხმდით ყოველ 4 შაბათს ჩვენ ნახავთ მსგავსი ტიპის ვიდეოებს, სადაც დეტალურად გავვლით ყველა იმ საკითხს, რაც დაკავშირებული არის ავტომობილის ამერიკიდან ჩამოყვანასთან. შევეხებით კომპარტის აუქციონს, IAE-ის აუქციონს და სხვა აუქციონებს ეტაპობრივად, რაც არის ამერიკაში, რათა მაქსიმალურად გაგიმარტიმოთ ავტომობილის ძებნის პროცესი და თუ კი რაიმე შეკითხვა გექნებათ, ჩვენი ვიდეოების საშუალებით მიიღოთ დამოკმაყოფილებელი პასუხი. Robot cu care mă gândesc, am temat în dacă ușe, bicho, mă gândesc, video, sau video, ce este YouTube arxe, da, visat argine, ha, test video, e bicho, gândesc, diet, na, hot, link, e psa, se rașite auto, e tata, ca gimar, te am to am video, e bicho, sebn, mozevna, link, e psa, se rașite auto, e tata, ca gimar, te am video, e bicho, mozevna, da, tu raime, și nici nu gheknevat, da, uite, uite, comentarii, bicho, da, uite, ziare, ca nimus, azreba. Da, ce e hebat, revandel temas, tres video și ce e hebat. Automobilis sabutis tipeps, da, განვიხილავთ თუ რომელი sabuti არის კარგი ექსპორტისთვის, რომელი sabuti არ ვარგა საექსპორტოდ და ასევე შევეხებით ტრანსპორტირების ფასებსაც. Თუმცა სანამ ამ თემებზე გადავიდოდეთ, მინდა გთხოვოთ რომ გამოიწეროთ ჩვენი YouTube არხი, გააქტიუროთ ზარისღილაკი და დაალაიქოთ ეს ვიდეო, რათა დაგვეხმაროთ არხის განვითარებაში და ასევე თქვენს არ გამოტოვოთ სხვა საინტერესო ვიდეოები. Რა შეეხება დღევანდელ ვიდეოს, როგორც ვთქვი, აღნიშნე დღეს განვიხილავთ საბუთის ტიპებს, იმიტომ რომ ძალიან ბევრი კითხვა იყო შემოსული იმასთან დაკავშირებით, თუ საბუთის ტიპები როგორ გავიგოთ, არის თუ არა კარგი ექსპორტისთვის, როგორ მივხვდეთ, ღირს თუ არა ამ ავტომობილის ყიდვა და ასე შემდეგ. აქედან გამომდინარე, გადავწყვიტეთ, რომ ერთი ვიდეო მივუძღოთ ამ თემას და დეტალურად დაგიხსნით, თუ როგორ შეიძლება საბუთის ტიპები გაიგოთ, არის თუ არა კარგი. ამისათვის შევარჩიე ორი ავტომობილი. პირველი არის ეს Audi S5 2009 წლის მოდელი და ამ ავტომობილის აქვს bill of sale საბუთი, როგორც ხედავთ, და bill of sale არის საბუთის ერთ-ერთი ისეთი ტიპი, რომელიც პირდაპირ ვერ მოდის ექსპორტზე, ანუ ამ საბუთს ჭირდება გაკეთება, რაც თავისთავად მოითხოვს გარკვეულ დროს და გარკვეულ თანხას. Იმის მიხედვით, თუ რომელ შტატში არის ავტომობილი და რომელ შტატის საბუთი აქვს, ამის მიხედვით საბუთის ფასი შეიძლება იყოს სხვადასხვა. აქედან გამომდინარე, ვერ გერტყვით ზუსტად რა bill of sale-ის ღირებულება რა იქნება და რა დრო დაჭირდება ამას, იმიტომ რომ ყველა შტატში არის განსხვავებული. შეიძლება ერთგან ღირდეს იაფი, მეორეგან ძვირი და ზოგან შეიძლება გაკეთდეს ორ კვირაში და ზოგან შეიძლება დაჭირდეს თვენახევარი. აქედან გამომდინარე, ზუსტად ვერ გეტყვით ამ დეტალებს, თუმცა თუ რაიმე სახის კითხვა გექნებათ ამასთან დაკავშირებით, შეგიძლიათ მოგწეროთ ჩვენს Facebook გვერდზე და ვეცდებით რომ მაქსიმალურად სწრაფად გაქცეთ ამ მოძრავი პასუხი. Როგორც განვიხილეთ, bill of sale არის ერთ-ერთი ისეთი საბუთი ტიპი, რომელიც არ მოდის პირდაპირ ექსპორტზე და დამატებით ჭირდება საბუთს გაკეთება. Და მეორე ერთ-ერთი ასეთი ტიპის საბუთი არის კიდევ MV-97, რომელსაც ძირითადად ხდებით ნიუ-იორკის შტატში და თითქმის ყველა ავტომობილს ნიუ-იორკში 90% ავტომობილებისა აქვს ეს საბუთი, რაც გულისხმობს ყადაღის საბუთს. სანამ ამ საბუთს შევეხები, მინდა რომ ეს ავტომობილს გაჩვენოთ და ამ ავტომობილთან დაკავშირებით მინდა ერთ საინტერესო დეტალს განახოთ და სწორედ ამიტომ შევარჩიე ეს ავტომობილი. ჩეხება MV97, ეს არის ადაღის საბუთი, თუმცა MV97 არნიშნავს იმას, რომ მაინდამაინც ავტომობილს ახლა ადევს ყადაღა. შეიძლება ავტომობილს წარსულში ედო ყადაღა, რომელიც შემდეგ მოხსნეს და ახლა რეალურად აღარ ედოს ყადაღა. ასეთ შემთხვევაში, თუ ავტომობილს არ ადევს აქტიური ყადაღა, ესე რომ ვთქვათ, მაშინ ავტომობილი პირდაპირ მოდის ექსპორტზე და არ საჭიროებს არანაირ ზედმეტ დროს, ზედმეტ თანხებს და რაიმე გაკეთებას. ხოლო იმ შემთხვევაში, თუ ავტომობილს ყადაღა აქვს ამჟამად, ანუ აქტიური ყადაღა ადევს, ასეთ შემთხვევაში მას უნდა ყადაღის მოხსნა, შესაბამისი საბუთის გაკეთება, რაც თქმა უნდა გარკვეულ თანხებთან არის დაკავშირებული და მოითხოვს შესაბამის დროს. აქედან გამომდინარე, MV97-ის ტიპის საბუთი, როდესაც შეგხვდებათ, აუცილებლად უნდა დააზუსტოთ, თუ რა თანხა დაჭდება მისი გაკეთება და საერთოდ უნდა გაიგოთ, ადევს თუ არა ამ კონკრეტულ მომენტში ამ ავტომობილს ყადაღა. აქედან გამომდინარე, ფასი სხვადასხვა იქნება და შესაბამისად, სანამ ავტომობილს იყიდით, ყოველთვის მსგავსი ტიპის საბუთი აუცილებლად გადაამოწმეთ, თუ რა თანხა დაგიჯდებათ ის და ამის შემდეგ უკვე გადაწყვეტთ, გიღირთ თუ არა ამ ავტომობილის აუქციონში მონაწილეობის მიღება. რაც შეეხება ამ ავტომობილს, ძალიან მოკლედ მინდა შევეხო, ნუ როგორც ხედავთ, ვიზუალურად ნორმალურ მდგომარეობაში არის. როდესაც ვნახე ამ ავტომობილის სურათებს, რა თვალიერებდი, საკმაოდ მიმზიდველად გამოიყურებოდა, თუმცა რატომღაც არ მომეწონა ეს ძრავის სურათი, რაღაც თითქოს არეული არის და ვიფიქრე რომ ეს ავტომობილი იქნებოდა გაკეთებული, ან წარსულში დაზიანებული, ან უბრალოდ დილერს ეყოლებოდა ნაყიდი წარსულში და შემდეგ უბრალოდ შეალამაზა და შემოავლინა აუქციონზე.
Amis, șemotul amis, martivi, herhiari, robot smog, se numește Bitfaxi, an autoasta certilicom, robot smog, se numește Bitfax certilinfo, aris, upaso site, sada ce vizi, ce am zvat automobili, swing code, automobili, istorie, da, nahaut, aris tu are, sa automobili, ga keduli aukcionze, da, ce e heva autoasta, se sa aris pasiani site, romelic mojit host registracias, da, se sa vam iskata sahac. Eha, pita brigana, hei, trandgo mare oba, și ego, sa automobili, esari, sa automobili, cina ndgo mare oba, ca ei, da, orietas, 25 mais და როგორც ხედავთ ძალიან დაზიანებული იყო ამ დროს საერთოდ რადიატორები, ბალკა, ლანჟერონები, არის თუკი რაიმე არ აქვს წინა მანქანას, ყველაფერი დაზიანებული იყო, დიდი ალბათობით დაზიანებული იყო ძრავიც, თუმცა ამერიკაში დილერმა იყიდა ეს ავტომობილი, გადაწყვიტა რომ გაეკეთებინა ვიზუალურად და შემდეგ გაეყიდა იგი აუქციონზე. Როგორც ხედავთ, ნაკეთი ყავს $17,900, შემდეგ ეს ავტომობილი გააკეთა, გაუკეთა კაპოტი, ძრავი რაღაცა თავის ადგილას დააყენა ესე რომ ვთქვათ და მივიდა ამ მდგომარეობამდე და შემოიყვანა აუქციონზე ხელახლა, ოღონდ ამჯერად იგი ყიდი სამ ავტომობილს უკვე $17,500 აინაო ფასით და ამ მომენტისთვის $14,600 უკვე ადევს ამ ავტომობილს წინასწარი ბიდი. Automobilul aukcionii არის დღეს 7 საათზე იწყება და საინტერესო იქნება რა ფასად გაიყიდება ეს ავტომობილი და გაატანს თუ არა ეს მისი ახალი მეპატრონე ამ ავტომობილს ახალ მყიდველს. Ამიტომ ავტომობილი თვითონ დამეთქვა რომ აუცილებლად სანამ ავტომობილზე თამაშს გადაწყვეთ აუცილებლად შეამოწმეთ მისი ისტორია, რა მდგომარეობაში იყო თუ არა იგი გაყიდული და ამის შემდეგ გადაწყვეტეთ გინდა თუ არა ავტომობილზე თამაში, რადგან სხვაგვარად შეიძლება შეგჩეთ ესეთი ავტომობილი ნაყიდი, რომელსაც რეალურად შეიძლება ძალიან ბევრი პრობლემა ჰქონდეს და ეს უბრალოდ იყოს აწყობილი მხოლოდ ვიზუალურად და არ იყოს რეალურად ფუნქციური. აქედან გამომდინარე, განსაკუთრებით ესეთ ძვირიან ავტომობილებში საკმაოდ ხშირია მსგავსი შემთხვევები, როდესაც დილერები ყიდულობენ იაფად და შემდეგ ძვირად ყიდიან. აქედან გამომდინარე, თუ მსგავსი ტიპის ავტომობილებს ეძებთ, აუცილებლად შეამოწმეთ ავტომობილის ისტორია და ამოიყენეთ ამისთვის Bitfax certilinfo, სადაც ავტომობილების უმეტესობის ისტორია შეგიძლიათ ნახოთ, თუ არის ის ავტომობილი აუქციონზე გაყიდული, რა თქმა უნდა. Რა შეეხება ჩვენ დღევანდელი ვიდეოს მეორე თემას, როგორც გითხარით, შევეხებით ავტომობილის ტრანსპორტირების თემას, მაგრამ სანამ ამაზე გადავიდოდეთ, მინდა გთხოვოთ, რომ გამოიწეროთ ჩვენი YouTube არხი და არ დაგავიწყდეთ გააქტიუროთ ზარისღილაკი, რათა არ გამოტოვოთ ჩვენი სხვა საინტერესო ვიდეოები. Რა შეეხება ტრანსპორტირებებს, ძალიან ბევრი ადამიანი მეკითხებოდა თუ რომელ შტატში არის იაფი ტრანსპორტირება, რომელ შტატში არის შედარებით ძვირი. მარტივად რომ აგიხსნათ ეს დეტალები, უბრალოდ გავხსენი ამერიკის რუკა და თავისთავად ევროპა მდებარეობს ამერიკისაგან აღმოსავლეთ ნაწილში, ანუ აქ არის საქართველო და ეს ტერიტორია უნდა დაფაროს ავტომობილმა, როდესაც იგი მოდის საქართველოს მიმართულებით. Აქედან გამომდინარე, ლოგიკურია, რომ ტრანსპორტირების ფასი შედარებით უფრო იაფი არის ამერიკის აღმოსავლეთ ნაწილში, ანუ ისე შტატებში, როგორც არის მაგალითად ფლორიდა, ჯორჯია, სამხრეთ კაროლინა, ჩრდილოეთ კაროლინა, ვირჯინია, ნიუ-იორკი, ნიუ-ჯერსი და ასე შემდეგ. თავისთავად ამ შტატებიდან უფრო მოკლე მანძილის დაფარვა უწევს გემს, რათა ავტომობილი ჩამოვიდეს საქართველომდე, შესაბამისად ტრანსპორტირების თანხაც, რა თქმა უნდა, უფრო იაფია. რა შეეხება ამერიკის შეერთებული შტატების დასავლეთ ნაწილს, აქეთ უფრო ძვირი არის ტრანსპორტირება ვიდრე აღმოსავლეთ ნაწილში და ესეც ლოგიკურია, რადგან აქეთ ამ მხრიდან, დასავლეთ მხრიდან გაცილებით უფრო დიდი მანძილის დაფარვა უწევს გემს და შესაბამისად ტრანსპორტირების თანხაც გაცილებით უფრო მეტია ვიდრე თქვათ იგივე ნიუ-ჯერსში ან ჯორჯიაში და ასე შემდეგ. Სწორედ ამიტომ მაგალითად კალიფორნიაში, ორეგონში, ვაშინგტონში, ნევადაში ერთ-ერთ ყველაზე მაღალი არის ტრანსპორტირების თანხა და როგორც უკვე აღვნიშნეთ, ეს ყველაფერი გამოწვეულია იმით, რომ უფრო დიდი მანძილის დაფარვა უწევს ამ ლოკაციებიდან გემს. Ასევე მინდა შევეხო ორ შტატს და განსაკუთრებით გამოყვა ეს ორი შტატი. ერთი არის ჰავაი, როგორც ხედავთ ჰავაი მდებარეობს აი აქ, კუნძულები, ჰავაის კუნძულები და როგორც ხედავთ ძალიან დიდი მანძილით არის დაშორებული ჰავაის კუნძულები ამერიკის ძირითადი ნაწილისგან. აქედან გამომდინარე, როდესაც ჰავაიზე ყიდულობთ მანქანას, მე ვირად გიჩვენოთ რომ არასდროს იყიდოთ, იმიტომ რომ ძალიან ძვირი ხდება ტრანსპორტირება, იმიტომ რომ ფაქტობრივად ერთი იმდენი ნაწილი, ანუ იმდენივე გზა აქვს ჰავაიდან ამერიკის შეერთებულ შტატებამდე და საფარი გემს, რას ამერიკიდან ევროპამდე. აქედან გამომდინარე,
transportirea bisgrebule pare să arie în spiri, da, a fost sami atât dolar să aibă teba, este ha, da, a cădem ca un din ele ce mi-ar ceva e cineva romari, i dot Hawaii automobili, xira da Hawaii automobili, bisa cum o dia pati kideba, da, ca să cele bat stuneba i jos, calculul ți-l atrobi, i dot automobili, ma gram, mai în ce mi-ar ceva e cineva rom, Hawaii automobili s-ar tot ari, i dot, adică în primul rând și zalien din Tanhetan are să stea ca și rebul, da, garda am visat zalien din Detroit, deba, în calitate New Jersey, din Georgia, din Tuda, ce deba automobili, ce am fost asta, aflu, vi tortu, în Ahevar, summit, Hawaii, deci deba, dar ce des, e cu stunde, hutitu, e cu situ, da, că ne gaun din are, mei arastos automobili, polme, i se automobili, zero, nu, deba, leops, Hawaii. Da, მეორე ასეთი შტატი არის ალიასკა, რომელიც დაახლოებით იგივე მანძილით არის დაშორებული ამერიკის ძირითადი შტატებისგან და აბსოლუტურად იგივე მდგომარეობა გვაქვს აქაც. Თუ რაიმე მანქანას ნახავთ ალიასკაზე, ჩემი რჩევა ამ შემთხვევაში იქნება, რომ ამ ავტომობილებზე არ მიიღოთ მონაწილეობა, იმიტომ რომ ძალიან გაგეწადებათ ტრანსპორტირების ვადა და ასევე მოგიწევთ ტრანსპორტირებაში საკმაოდ დიდი თანხის გადახდა. Picrop sa pot mocle da ca sa geba da uxanit este mat, dar ce e va detalura tu dacă intersept concretul lui Kalakiden, în concretul lui Statiden, tu rage de va transportere, va și gizdi at mocle la ceas Facebook se, da, este vitru maxim vreo da mocle droși mocle ta unțura vi informația am temaștan dacă au și debit. Reisa tu sulesico, salien didi madlovat, teul adamie switch-ul cu ram videos, გამოიწერე ჩვენი არხი გააქტიურეთ ზარის ღილაკი და დაგუტოვეთ თქვენი მოსაზრებები მოგეწონა თუ არა ეს ვიდეო და ასევე თქვენი სურვილები რასთან დაკავშირებით იხილავთ შემდეგ ვიდეოს და რა თემები გაინტერესებთ აუქციონთან დაკავშირებით ძალიან დიდი მადლობა მომავალ შეხვედრამდე